გამარჯობა, დღეს 4 შაბათია, ტრადიციულად ჩვენ სწორედ ამ დღეს ხვდებით ერთმანეთს ამ ტალღაზე და ვსაუბრობთ ჯანმრთელობაზე. ყოველი 4 შაბათი განსხვავებულია თემებით, განსხვავებულია სტუმრებით და დღევანდელი დღეც ცხადია ერთ კონკრეტულ თემას ეძღვნება. ეს თემა გახლავთ ჩვილების მოვლა, მას შემდეგ რაც ჩვენ ბავშვს გამოვწერთ სამშობიაროდან, მას შემდეგ რაც ჩვენ ვიწყებთ თანაცხოვრებას ბავშვთან, რომელიც შესახებაც ბევრი არაფერი ვიცით, გარდა იმისა, რომ ის ბევრს ტირის ცხოვრების პირველი თვეების განმავლობაში და სიცოცხლის პირველი წელიწადი ბავშვისთვის არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი და სენსიტიური. თუ განსაკუთრებულად საქმე ეხება ახალ დედას, დედას, რომლისთვისაც პირველი შვილი და პირველი გამოცდილება, კითხვის ნიშნებია ძალიან ბევრი და პასუხები მრავლად და მრავლად, რომელსაც მოიძიებთ როგორც გუგლში, ასევე უამრავი ადამიანის დახმარებითა თუ ხელშეწყობით. მაგრამ რა არის მთავარი და რა არის სწორი? აქ არის ამ მნიშვნელოვანი ხაზის გავლება იმისთვის, რომ ჩვენ არ გამოგვჩეს ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტები ბავშვის მოვლის და ზრუნვის ნაწილში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არ დაუშვათ ერთგვარად ის გამოუსწორებელი შედეგები, რაც დღეს მაინც დამკვიდრებულია ჩვენს პრაქტიკაში, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ჩვილებზე. განსაკუთრებით ვთქვათ, რაც ყველაზე ხშირად გვახსენდება, ეს არის კოლიკასთან დაკავშირებული სხვადასხვა ტიპის მექანიზმების გამოყენება, რომელსაც ძველი დროიდან მოყოლებული დღესაც აქტიურად იყენებენ. მათ შორის ეს არის დამამშვიდებელი, ესეთი მედიკამენტები ბრჭყალებში, რომელსაც მაინც იყენებენ, მიუხედავად იმისა, რომ მსოფლიო გვეუბნება, რომ ეს არ არის პრაქტიკაში დასაშვები და მრავალი სხვა. დღეს ჩვენ ჩვილების მოვლაზე ვისაუბრებთ პედიატრ ნეონატოლოგთან, ალბათო ნანა ზერაგიასთან ერთად, რომელიც უკვე სტუდიაშია. მას მადლობას ვეტყვი, რომ მოვიდა ჩვენთან გადაცემაში სტუმრად, დატოვა ჩვილები და მოვიდა ჩვენთან. და ამიტომაც ახლა ჩვენ სწორედ ჩვილებთან დაკავშირებით და არა მარტო მათთან დაკავშირებით უნდა დავსვათ კითხვები. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ის ნეონატოლოგია, ის მოქმედი აქტიური პედიატრია და შესაბამისად კითხვები, რომელიც დღეს გადაცემაში მოვამზადეთ, ცხადია, რომ მოიცავს ამ სფეროსაც, ანუ ბავშვებს, რომლებიც არ არიან თქვათ ახალშობილები. ხალხო ნანა, უნდა დავიწყოთ იმით, როგორ, პირველში მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის, დავიწყე პირდაპირ შეკითხვით იმისთვის, რომ კარგად ჩავჯდეთ გადაცემისთვის განკუთვნილ დროში. ბავშვის და ჩვილის ჩაცმა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევაა ყველა მშობლისთვის. ის, რაც საქართველოში ძალიან მოდური და აქტუალურია მიუხედავად იმისა, რომელი სეზონია, ეს არის თბილად ჩაცმა ახალშობილის, როდესაც მას წერტ სამშობიაროდან. ეს არის წინდები ფეხებზე, სპეციალური ხელთათმანები, ეს არის ქუდი. ეს ორი მიდგომაა თუ არა, თქვათ, აი ეს კითხვა მაქვს, მით უმეტეს ახლა, როდესაც ჩვენ ზაფხულის სეზონში ვიმყოფებით, მაშინ, როდესაც ცხელა, ნებისმიერი ამინდის მიუხედავად. აი რა პრაქტიკაა, როგორ უნდა ეცვას შვილს, რომელიც ის ახალი გამოწერილია სამშობიაროდან? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მსმენელს და მინდა გიპასუხოთ შეკითხვაზე. პირველ რიგში ახალშობილს, რომელიც ახალი გამოწერილია სამშობიაროდან, უნდა ეცვეს კომფორტულად, რაც აცვია ახალშობილს, ის აუცილებლად უნდა იყოს ნატურალური ბამბის ქსოვილის. უნდა ეცვეს ბავშვს აუცილებლად ბოდე, უნდა ეცვეს შარვალი, უნდა ეცვეს თხელი წინდაც, რა საკვირველია, იმიტომ რომ სამშობიაროდან ბავშვი ეწერება 2 დღის ასაკში, 3 დღის ასაკში. ახალშობილს ახასიათებს თერმოლაბილურობა და აუცილებლად ბავშვს უნდა ეფაროს ქუდი. რა თქმა უნდა, ეს არის თხელი ქუდი. მომდევნო დღეებში, დაახლოებით 5-6 დღის შემდეგ, ქუდი საჭირო არ არის, რა თქმა უნდა, სახლის პირობებში ქუდი საჭირო არ არის და ქუდი მხოლოდ და მხოლოდ ბანაობის შემდეგ უნდა დავაფაროთ ბავშვს. რაც შეეხება ხელებზე ჩამოსაცმელებს, ხელებზე ჩამოსაცმელი არც ერთ დროს, წელიწადის არც ერთ დროს საჭირო არ არის, არც ზამთარში, არც ზაფხულში. ვინაიდან ბავშვი ირგვლივ მყოფ საგნებს უნდა შეეხოს ხელით, რაც მას დაეხმარება აღქმის უნარის ჩამოყალიბებაში და საჭირო არ არის ხელებზე ჩამოსაცმელი. აი არ გაიფხაჭროს სახე ამაზე, რო არის ხო? არ გაიკაწროს სახე ახალშობილმა, რა თქმა უნდა, ჩვილმა. ამასთან დაკავშირებით გეტყვით, რომ აუცილებელია, ეს არის მითი, რომ 40 დღე არ დააჭრათ ჩხილები, ეს დაუშვებელია, რომ 40 დღე ჩხილები არ დავაჭრათ ახალშობილს. აუცილებლად ფრჩხილები უნდა დავაჭრათ, ხელებზე უნდა დავაჭრათ ფრჩხილები, რა თქმა უნდა, მომრგვალებული სპეციალური მაკრატლით, ფეხებზეც უნდა დავაჭრათ ფრჩხილები და ფეხებზე სწორად უნდა გადაიჭრას, რომ ფეხის ფრჩხილის ჩაბრუნება არ მოხდეს, რაც ზოგიერთ შემთხვევაში გვაქვს კიდეც.
Rache Heba, Banao Bishem de Kudista Pareba, Sachi Kudian de Paros Mitumet, Zapulis Perio Chiahal Shovels, Banao Bishem de Atiz Utis Mere, Kutso Dava Paretunda Sheutsalot Kudu, in Idani Sikneba Nestianida, Baushi, Shesabamisat Nestiani Kudit Romaricos. Vatsmet Pavs, Rogoria, Temperatur mit Schwirzi, Schwiriak gar in Ulidas Siva, sorry, Schwiriak gar in Ulidas Siva, Ararist, sorry, Radkmaunda, Schäulis, Temperatur, Araitaschem Trevashi, Achaschub, Sachasiatabs, Thermolabiluro, Bada, Rogorz, Malega, Dazio de Bachaschubili, Aseme Malega, Dachub de Ba, Schesat Lebelia, Schwiri, Grillikon des Achaschub, Magram Sulebitats, Arzio des Mas. Ამიტომ საჭიროა თუ დედას მუცელი უნდა ვნახოთ პირველ რიგში გუმკერდი უნდა ვნახოთ თუ არის თბილი ბავში მას ტემპერატურის გასინჯვა არ სჭირდება და სხეულის ტემპერატურა თუ 36.5 ქვემოთ არის ეს ითვლება უკვე რომ ბავში არის ჰიპოთერმიაში და მას სჭირდება გათბობა ვინაიდან ჰიპოთერმია ბავშვისთვის იწვევს ძილიანობას არიკვევს ბავშვი არ წოს, ზოგჯერ შემოდის სამშობიარო სახლში შემოუყვანიათ ბავშვი მორიგეობის პერიოდში და პატრონი ჩივის რომ აი ექიმო ბავშვი არ ჭამს, ძილად არის მივარდნილი, ვერ ვაღვიძებთ, გავსინჯე ტემპერატურა და იყო 35 გრადუსი. ხა მეორე უკიდურესობაშიც არ უნდა გადავარდეთ და ბავშვის გათბობა რა თქმა უნდა თანდათანობით უნდა მოხდეს 1 საათის განმავლობაში 1 გრადუსით უნდა მოიმატოს სხეულის ტემპერატურა. Ამისთვის არსებობს სხეული გამათბობლები, რომელსაც აქვს თავისი სენსორი, სადაც ბავშვი იბადება, ყველგან დგას ეს სხეული გამათბობელი და სენსორი როგორც კი მიაღწევს სხეულის ნორმალურ ტემპერატურას, ის მაშინ ეთიშება. Ай банаობა ვახსენეთ ჩვენ ბავშვის ჩვილის და ამ თემაზეც ძალიან ხშირად არის ხოლმე განსხვავებული მოსაზრება. ყოველდღე რომ აბანაოთ გამიცივდება, როგორ უნდა აბანაოთ ის იმიტომ რომ თუ თქვა ზამთარი აქ კიდე უფრო მეტი კითხვის ნიშნები ჩნდება, რაში უნდა აბანაოთ ის იმიტომ რომ აი მახსოვს სულ რამდენიმე წლის წინ ჯერ კიდევ გვირილაში ბავშვის ბანაობა იყო აქტუალური თემა. მე პირადად ვაბანავებდი ჩემს ბავშვს გვირილაში იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ თანამედროვე თქვა სოფლიო გაიდლაინები ამაზე არაფერს არ გვაქვს უბრალოდ არის რაღაც ტრადიციები რომელსაც გინდა არ გინდა მიყვები ხო ადამიანი? არა. არა? მე არ ყვები. მე არ მოყვები მაგ ტრადიციებს. ბავშვი, ახალშობილი ბავშვი და ასევე 6 თვემდე ასაკის ბავშვი სასურველია ყოველ დღე ვაბანაოთ. სამთარშიც. Სამთარშიც და ზაფხულშიც არ არის საჭირო საძინებლის გათბობა, არ არის დავათვოთ ლოჯია, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ოთახის ტემპერატურა უნდა იყოს 22 გრადუსი, სადაც ბავშვი იმყოფება, მაგრამ უმჯობესია დავათვოთ სააბაზანო ოთახი, უფრო მალე გათბება, რა თქმა უნდა, სააბაზანო ოთახი და უნდა იყოს სააბაზანოს ტემპერატურა 25 გრადუსი. 25 გრადუსამდე უნდა გავათვოთ სააბაზანო, იქ უნდა შევიტანოთ ბავშვის აბაზანა, რომელშიც ვაბანავებთ ბავშვს და ბავშვი უნდა ვაბანაოთ ჩვეულებრივ სუფთა წყალში. შეგვიძლია გამდინარე წყალში თან წყალი მოდის და თან ბავშვს ვაბანავებთ, ისე რომ ბავშვისთვის ბანაობის პროცესი უნდა იყოს სასიამოვნო. აუცილებლად ბავშვი უნდა ვაბანაოთ ერთ და იმავე დროს და სასურველია ეს დრო იყოს ღამით ბოლო კვების წინ. ბოლო კვების წინ ბავშვი შეყავს სააბაზანოში, ჩვეულებრივად ვაბანავებ, წყლის ტემპერატურას არ ზომავთ, გაცილებით ადვილია, გაცილებით კომფორტულია დედისთვისაც, ბავშვისთვისაც. უბრალოდ იდაყვით უნდა ვნახოთ ტემპერატურა, რომ ძალიან ცხელი წყალი არ მოგვივიდეს. ვაბანავებთ ბავშვს, ჯერ უნდა დაუბანოთ თავი, ჯერ უნდა დაუბანოთ ტანი, რა თქმა უნდა, ბოლოს უნდა დაუბანოთ თავი, იმიტომ რომ თავი უფრო მალე გაციდება ბავშვი და აქედან გამომდინარე.
შემდეგ 10-15 წუთი უნდა გრძელდებოდეს ბანაობის პროცესი და ამოვიყვანთ აბაზანიდან ბავშვს კვირაში სამჯერ უნდა დაუბანოთ საბავშვო დასაბანი გელით. აუცილებლად უნდა იყოს თხევადი საშუალება, უნდა დაუბანოთ მაგითი. ამოვიყვანთ, გადავავლებთ სუფთა წყალს, რა თქმა უნდა, ბავშვს შევამშრალებთ რბილი საფენით და ბანაობიდან 5 წუთში უნდა წაუსვათ დამატენიანებელი საშუალება. ეს არის სახეზე, ტანზე, ის რაც მისი კანისთვის იქნება მიზანშეწონილი, რა თქმა უნდა, რომელსაც ნიშნავს ბავშვის მოვლა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აი ის მოვლის საშუალებაც უნდა დაუნიშნოს ექიმმა. პამპერსის ქვეშ უნდა წაუსვათ, პამპერსის ქვეშ დამცავი კრემი და არა სამკურნალო კრემი. პამპერსის ქვეშ უნდა წაუსვათ და ეს კრემი, რომელსაც უსვამთ პამპერსის ქვეშ, არავითარ შემთხვევაში არ უნდა შეიცავდეს ანტიბიოტიკებს. ზოგჯერ არის, რომ ანტიბიოტიკის შემცველ მალამოს უსვამენ და ეს არ არის სწორი. ცხადია. ამის შემდეგ, ხო, ჭიპზე არაფრის დაწებება არ არის საჭირო, არავითარ შემთხვევაში არაფერი არ უნდა დავაკრათ ჭიპზე. ჩვეულებრივად ის მუმიფიცირებულია თუ მომჭერით არის მუმიფიცირებულია ის ჭიპი და ჩვეულებრივად მოვარდება და შესაძლებელია ანტისეპტიური ხსნარითაც დავამუშაოთ თუ საჭიროებს. თუ არის ან გაწითლებული ან უსიამოვნო სუნი აქვს, იმ შემთხვევაში შეგვიძლია დავამუშაოთ ან ქლორჰექსიდინით, ან და ბეტადინით, ან და საერთოდაც არ დავამუშაოთ. კეთილი. აი დ-ვიტამინი, ქალტონანა, დ-ვიტამინზე მინდა გკითხოთ. ნახეთ, გვეუბნება თითქმის ყველა ტიპის კვლევა, გვეუბნება ყველა ტიპის გაიდლაინი, რომელიც არის ესეთი საპასუხისმგებლო ორგანიზაციების მიერ მოწოდებული, რომ დ-ვიტამინი აუცილებელია ყველასთვის, მაგრამ ჩვილებისთვის ეს არის პრინციპში აი დაწერილი თუ დაუწერელი კანონივით, ხომ? ყველას ჩვილს ჭირდება თუ არა ის. მაგრამ აი მაინც ამის და მიუხედავად ხშირად ისმის კითხვა, როდემდე ჭირდება ის დაბადებიდან 3 თვე, 1 წელი, 2 წელი, თუ ინდივიდუალური მიდგომით, თუ ჭირდება თუ არა ის საერთოდ, როდესაც მაგალითად ბავშვი იბადება ზაფხულში. როცა მზე ბევრია. დ-ვიტამინი არის აუცილებელი ადამიანის ჯანმრთელობის შენარჩუნებისთვის. დ-ვიტამინი განიხილება როგორც ჰორმონი. დ-ვიტამინი აუცილებელია იმუნური სისტემის ნორმალურად ფუნქციონირებისთვის და დ-ვიტამინი აუცილებელია ინფექციებთან ბრძოლისათვის. ასევე დ-ვიტამინი ხელს უწყობს ნაწლავებიდან კალციუმის შეწოვას, ასევე ნაწლავებიდან ფოსფორის შეწოვას და როდესაც ორგანიზმში არის დ-ვიტამინის დეფიციტი, მიღებული, მთლიანად მიღებული კალციუმის მხოლოდ 10% შეიძლება ნაწლავებიდან და ფოსფორის მხოლოდ 50% შეიძლება ნაწლავებიდან. შესაბამისად სისხლში იკლებს იონიზირებული კალციუმის რაოდენობა, რომელსაც მივყევართ პარათ ჰორმონის, ეს არის ფარისებრახლო ჯირკვლები, პარათ ჰორმონის გამომუშავების გაძლიერებამდე და ამ პარათ ჰორმონს გამოაქვს ძვლებიდან კალციუმი და ფოსფორი. შესაბამისად ხდება ძვლების დარბილება, ანუ ოსტეომალაცია. რახიტი იწყება, ესე იგი, 2 თვის ასაკში და სრული კლინიკური სურათი რახიტის 4-12 თვის ასაკში ვლინდება. რახიტის ესე იგი იწყება ჩვილბავშთა ასაკში რახიტი, მაგრამ რახიტისგან გამოწვეული დეფორმაციები ადამიანს მთელი ცხოვრების მანძილზე რჩება. შესაბამისად, აქედან გამომდინარე დ-ვიტამინით რახიტის პროფი არამხოლოდ რახიტის პროფილაქტიკისთვის არის დ-ვიტამინი აუცილებელი. დ-ვიტამინი ინიშნება ახალშობილობის პერიოდიდან და გრძელდება ერთმნიშვნელოვნად 2 წლამდე. ქალტონანა, აი ეს დოზირებაზეც მინდოდა. კეთილი, დიახ, გითხარით და მერე ჩაგეკითხები. მაგრამ ინიშნება, რა თქმა უნდა, არა სამკურნალო დოზით, არამედ ინიშნება პროფილაქტიკური დოზით. პროფილაქტიკური დოზით ამერიკის პედიატრთა აკადემიის რეკომენდაციით დ-ვიტამინის დოზები არის, ესე იგი, 0-დან 6 თვემდე 400, 1000 საერთაშორისო ერთეული, 6 თვიდან 12 თვემდე არის
Otrasidan, Ataskutas Artashoriso Erteulande, es Ataskutasis Artashoriso Erteuli, es aris prophylactic uridosis sedasuari, dara samkurnalo dosis sedasuari, samkurnalo dosepic ideoprodidi dosepiat radia, Schemdek, Ertidan Samzlande, Inishneba, Exasis Artashoriso Erteuli, dan da sedasuari aris, Uriataskutas Artashoriso Erteuli, holo, Otrizlidan, Trametzlande, Inishneba, Exasis Artashoriso Erteuli, dann 4000 საერთაშორისო ერთეულამდე. Ეს არის რახიტის და აუცილებელია D-ვიტამინის დანიშნა ყიფლიბანდის მიუხედავად ინიშნება. Რახიტი არ ინიშნება მხოლოდ ცენტრალური ნერვული სისტემის ორგანული დაზიანების დროს, ეს არის კრანიოსტენოზის დროს არ ინიშნება და ასევე მიკროცეფალიის დროს. Zogjer არის რომ ყიფლიბანდი უფრო ადრე იხურება, მაგრამ არის აუცილებელი შემდეგ კონტროლი Messi, da ist ja der Gunkerdis gar schon mal sehr lobis. Kannst du dann ein David Aminze Chavam Taure paremam Tesla mal rotav churo? Tai Metzchadia Verschige git habi, tami suple bas kanoniar guazleus. Konkret ul Medikamente, konkret ul Brenze, konkret ul kat Pharmazept ul Kompanie. Also mit Zeit armo ist David Aminze magram ganz hohe Baris passepsche. Ho es nunab kat hautzile blata ist. Zweite Biromali chule bis du saris mal zade boli. Meint rasuna miaktios. Kat schabel mal kurat geba. Aktuaram nischnaloba Brenze. Sagst du, warum nicht nur über Pass? Sagst du, warum nicht nur über immer so viele Vitamine mit zum Trail? Radkmaunda, ich habe Vitamine, seit heute muss ich sagen, mir war auch probiert, dass ich jetzt aber auch Vitamine da auch probiert habe, sehr oft muss ich sagen, ich habe da Radkmaunda, ich habe Brandebs da, Radkmaunda, Europa Brandebs und da. Ich habe es nicht so gut. Ტიპის პრობლემაა ეს, რაზეც შესაძლოა ჩვენ საერთოდ არ უნდა ვიფიქროთ და ეს გეგმიური ვიზიტების დროს თქვა ექიმის გადასაწყვეტია, მაგრამ აი როდის ითვლება, რომ ის უნდა დაიხუროს და როდის უნდა ჩაითვალოს, რომ რაღაც არ იხურება იმ დროს, როდესაც ეს სწორია. დიახ, რა თქმა უნდა. Ბავში როდესაც იბადება, მას აქვს ორი ყიფლიბანდი, ეს არის დიდი ყიფლიბანდი, რომელიც არის შუბლის ძვალსა და თხემის ძვლებს შორის, მას აქვს რომბისებური ფორმა და აქვს ასევე მცირე ყიფლიბანდი, რომელსაც აქვს სამკუთხა ფორმა, ეს არის თხემის ძვლებსა და კეფის ძვალს შორის. Ბავშვების უმრავლესობას, ახალშობილების უმრავლესობას მცირე ყიფლიბანდი არ ესინჯება. ესინჯება მხოლოდ დღენაკლულ ახალშობილებს. Unziper ახალშობილებს ესინჯებათ მცირე ყიფლიბანდი და მცირე ყიფლიბანდი 3-4 თვის ასაკში უმრავლესობა ბავშვებს აღარ ესინჯება. Და დიდი ყიფლიბანდი ერთნახევარი 1 წლის ასაკში ბავშვებს ეხურება. Da, რა თქმა უნდა, D-ვიტამინის მიცემას რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და შესაძლებელია თუ დედა ორსულობის პერიოდში პოლივიტამინებს იღებდა, თუ დედა კალციუმს იღებდა ორსულობის პერიოდში, შესაძლებელია ერთ წლამდე ასაკშიც დაიხუროს დიდი ყიფლიბანდი, მაგრამ ეს არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. Თუ 2 წლის ბავშვს დიდი ყიფლიბანდი ისევ აქვს ღიად, ეს აუცილებელია. Ლებლად კალციუმის ნაკლებობით არის გამოწეული და აქ აუცილებელი არის რომ აუცილებელი არის იონიზირებული კალციუმი უნდა განისაზღვროს აუცილებლად და ასევე უნდა განისაზღვროს D-ვიტამინის შემცველობა სისხლში.
რომელიც წესით უნდა მიიღოს პროფილაქტიკური დოზი და როდესაც ექიმი ხედავს, რომ წლინახევრის ბავშვს ყიფლიბანდი არ ეხურება, ორ წლამდე რა თქმა უნდა არ უნდა დაიცადოს, უნდა ნახოს დ-ვიტამინი, რომ დოზის შერჩევა მოხდეს და შესაძლებელია იქ კაცით დაინიშნოს. ქატონან, აი მოკლედ რომ გვითხრათ კვლევები, ხო, საქართველოს ესეთი ქვეყანაა, ექიმებიც გვიყვარს, მედიკამენტებიც გვიყვარს და კვლევებიც, მაგრამ არის რაღაცები, რაც საჭიროა და რაღაცები, რაც ალბათ ზედმეტია. ხომ? აი რა აუცილებელი კვლევებია საჭირო ჩავატაროთ ბავშვთან, როდესაც ვთქვათ დაბადების სიცოცხლის პირველი წელიწადი გვაქვს და ჯერ ძალიან ცოტა გამოცდილება გვაქვს, როცა ბავშვი პრაქტიკულად არ წავადობს ხშირად, მადლობა ღმერთს, ხო? ეს უფრო მეორე იწყება ხოლმე, ვთქვათ, ვირუსული ინფექციები. რა აუცილებელი კვლევებია, რაც გვჭირდება, რომ ჩავატაროთ? სამშობიაროში ბავშვი რო იბადება, უტარდება სკრინინგი გულის თანდაყოლილ საშიშმანკებზე, ეს არის პირველი 24 საათის შემდეგ, მეორე სკრინინგი უტარდება, ეს არის მეტაბოლური სკრინინგი, ეს არის ფენილკეტონურიაზე, ჰიპოთიროზეც არის, ასევე მუკოვისციდოზე, ეს სკრინინგი უტარდება ახალშობილებს და ასევე უტარდება ცმენის სკრინინგი. ვინაიდან ესე იგი ორი თვის ასაკში იწყება პროფილაქტიკური აცრები, ორი თვის ასაკში სასურველია, რა თქმა უნდა, ჩაუტარდეს ახალშობილს სისხლის საერთო ანალიზი, ვინაიდან ამ პერიოდში განსაკუთრებით დღენაკულ ახალშობილებში არის ეგრეთ წოდებული დღენაკლთა ანემია და დროულ ბავშვებშიც არის ეგრეთ წოდებული ფიზიოლოგიური ანემია. დღენაკულ ბავშვებს უნდა მიეცეს პერორალური რკინის პრეპარატი ერთი თვის ასაკიდან, ხოლო დროულ ბავშვებს უნდა მიეცეს პეროლადური რკინის პრეპარატი, რა თქმა უნდა, ჩვენების მიხედვით, რისთვისაც საჭიროა სისხლის საერთო ანალიზის ჩატარება. ჩვენ ვისაუბრეთ ყიფლიბანდის თაობაზე და რაც შეეხება ნეიროსონოსკოპიურ კვლევას და ნევროლოგის კონსულტაციას, აუცილებლად გეგმიურად უნდა ჩაუტარდეს ახალშობილს ერთი თვის ასაკში და ნევროპათოლოგი გადაწყვეტს, ეს საჭიროება თუ არ საჭიროება ნეიროსონოსკოპიური გამოკვლევა. უმთავრესად ნეიროსონოსკოპიური კვლევა უტარდება ჩვილ ბავშვებს, სანამ ყიფლიბანდი დაიხურება, რა თქმა უნდა. სამი თვის ასაკში სასურველია ჩატარდეს კარდიოეხოსკოპიური გამოკვლევა, ესეც ნუ რადიოლოგიური კვლევა და აუცილებელია, რომ ცხოვრებაში ერთხელ მაინც ჩაუტარდეს და ეს სასურველია იყოს სამი თვის ასაკში, თუ რა თქმა უნდა ჩვენება იქამდე შესაძლებელია ჩაუტარდეს. ასევე საჭიროა ჩატარდეს ორთოპედის კონსულტაცია, ეს ფორმაშიც წერთ ჩვენ ამას, ფორმაშიც გვიწერია, რომ აუცილებელია ორთოპედის კონსულტაცია სამთომდე, თუ ორთოპედი გადაწყვეტს რა თქმა უნდა მენჯბარძაყის სახსრების ეხოსკოპიური გამოკვლევა, ხოლო 6 თვის ასაკში თუ არანაირი ჩვენება არ არის და ყველანაირად კარგად ვითარდება ბავშვი, იმ შემთხვევაში 6 თვის ასაკში უტარდებათ მენჯბარძაყის რენტგენოლოგიური გამოკვლევა. შემდეგ ეს სისხლის საერთო ანალიზი თუ ანემიური იყო ბავშვი, რა თქმა უნდა, უნდა გამეორდეს, მეორდება 2 თვის შემდეგ. საერთოდ ბავშვის განვითარებაზე მეთვალყურეობა პირველი წლის განმავლობაში საჭირო არის 1 თვის ასაკში, 2 თვის, 3 თვის, 4 თვის ასაკში, შემდეგ 6 თვის ასაკში, 9 თვის ასაკში და 1 წლის ასაკში. ესე იგი, წელიწადში 7 ჯერ უნდა მივიდეს ჩვილი, უნდა მეიყვანო 7 ჯერ პირველადი ჯანდაცვის ორგანიზაცია. თუ რა თქმა უნდა, ყველაფერი რიგზეა, თუ დამატებითი კვლევის საჭიროება დაინახა ექიმმა. თუ დამატებითი კვლევის საჭიროება, ექიმი რა თქმა უნდა თავად დანიშნავს დამატებით კვლევას და ესენი ის, რაც ფაქტიურად ყველა ბავშვს უნდა ჩაუტარდეს. კეთილი. აი მოდით სიყვითლეზე დაგისვავთ კითხვას. პრაქტიკულად და ყველა ახალშობილი რაღაცნაირად განსხვავებული ფერის არის და მე ეს ფერი იცვლება და ის უფრო თეთრდება, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში სიყვითლე უფრო მკვეთრად გამოხატულია ხოლმე ვიდრე სხვა ბავშვებთან. ყოველთვის გადაცდენაა თუ არა, ვთქვათ, როცა ბავშვი ზედმეტად ყვითლად გვეჩვენება, ყოველთვის მიუთითებს თუ არა ის იმაზე, რომ აი რაც ჩვენში და პრაქტიკაში ყოფი ცხოვრებაში ვიცით, რომ ბილირუბინია თითქოს იქ მაღალი, ასეა? დიახ, დიახ. სიყვითლე ეს არის კანიდალორწოვანი გარსების ყვითელი შეფერილობა, რომელიც პიგმენტი ბილირუბინის ქსოვილებში ჩალაგებით არის განპირობებული. ფიზიოლოგიური სიყვითლეც არსებობს, როგორც ვიცით, რომელიც ორი კვირის შემდეგ გაივლის და ვითარდება.
პირველი 48 საათის შემდეგ, ანუ სიცოცხლის 2 დღის შემდეგ ვითარდება ფიზიოლოგიური სიკვდილი. ეს განპირობებულია იმით, რომ ზედმეტი ერითროციტები არის ახალშობილის ორგანიზმში, დედის, რა თქმა უნდა, ის იშლება, წარმოიქმნება პიგმენტი ბილირუბინი, რომელიც ლაგდება ქსოვილებში. ფიზიოლოგიური სიკვდილის დროს არ ხდება ჰემოლიზი, პათოლოგიური სიკვდილი არ ვითარდება და ეს სიკვდილი ჩვეულებრივად ორ კვირაში ალაგდება, რაც არანაირ ჩარევას არ საჭიროებს. ხოლო რაც შეეხება საშიშ სიკვდილს, არსებობს სამშობიაროდან ახალშობილის გაწერის კრიტერიუმები და უნდა მოხდეს შეფასება, მიეკუთვნება თუ არა სიკვდილე საშიში სიკვდილის განვითარების რისკის ჯგუფს. Ну, ეს რა თქმა უნდა, ჩვენთვის ცნობილი არის ბუტანის ნომოგრამის მიხედვით ხდება, არ არის რა თქმა უნდა თქვენთვის საინტერესო, ამის მიხედვით ხდება შეფასება ბილირუბინის მაჩვენებლის მიხედვით, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სიკვდილის განვითარების დროს, სიკვდილის ინტენსივობას და სიკვდილის გავრცელებას. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. საშიშია სიკვდილე იმ შემთხვევაში, თუ ვითარდება ის დაბადებიდან პირველი 24 საათის განმავლობაში, ასევე დაბადებიდან 7 დღის შემდეგ, თუ გავრცელება არის მთელ სხეულზე და ასევე სკლერებზე და ინტენსივობა თუ არის ინტენსიური სიკვდილე, ასევე შეცვლილი არის განავლის ფერი თუ არის ღია ჩალის ფერი განავალი და მუქი ფერი შარდი, აი ამ შემთხვევაში შეიძლება ვიფიქროთ სანაღლე გზების ატრეზიაზე. და ასევე ყურადღება ექცევა საშიში სიკვდილის განვითარების რისკებში განიხილება, ახალშობილთა ჰემოლიზური დაავადება, რომელიც არის რეზუს კონფლიქტით განპირობებული და ასევე ჯგუფური კონფლიქტით განპირობებული. როდესაც დედა არის რეზუს უარყოფითი და ბავშვი არის რეზუს დადებითი, ამ შემთხვევაში შესაძლებელია განვითარდეს. ასევე როდესაც დედა პირველი ჯგუფის არის და ბავშვი არის მეორე ან მესამე ჯგუფის, ამ შემთხვევაში ვითარდება ჯგუფური შეუთავსება. და აუცილებლად ბავშვი პირველი თვის განმავლობაში თუ ახალშობილს აქვს სიკვდილე, აუცილებლად უნდა შეაფასოს ნეონატოლოგმა და აუცილებელი არის ნეონატოლოგის კონსულტაცია ამ შემთხვევაში. კეთილი. გადავალ ბარემ თხას შეკითხვაზე, იმისთვის რომ დრომ არ წაიღოს ძალიან სწრაფად, იმიტომ რომ ახლობდება უკვე დასასრულისკენ მიდის გადაცემა. რძე, ანუ ეს არის ჩვენ ყველამ ვიცით, რომ პრინციპში ძუძუთი კვებას არ აქვს ალტერნატივა და აქ რაზეც არ უნდა ვისაუბროთ, მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, ამერიკის პედიატრთა ასოციაცია, ყველა ავტორიტეტული ორგანიზაცია გვეუბნება, რომ დედის ძე შეუცვლელია და ვერც ერთმა კვების წარმოებებმა კომპანიამ ჯერ ვერ მიახლოვა ზუსტად დედის რძის ფორმულას, ის ფორმულა, რომელსაც ისქმნის. მაგრამ ნუ არის მთელი რიგი შემთხვევები, როდესაც ჩვენ ვერ ვაძლევთ ბავშვს ძეს, ეს არის სხვადასხვა ტიპის ფიზიოლოგიური პრობლემა და მათ შორის ეს არის მშობლის მოუცვლელობა, რომელსაც ხანდახან არ შეუძლია ზემიზეს. ეს გავიგეთ, მაგრამ აი რძის შერჩევა, ქალტონ, ანუ ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა ყველა მშობლისთვის, რომელი რძემი ვიცა ყველაზე ხშირად სიმართლე რო გითხრათ ჩულებთან მიმართებაში, ეს კითხვა მესმის ხოლმე. აი რომელი რძე ჯობია, ეს არის ყველაზე ტოპ კითხვა მე თუ მკითხავთ. ხშირად ალბათ მშობლები მიყვებიან იმ რძის ფორმულას, ასაც მას სამშობიერო სახლების თავაზობენ, მაგრამ ხანდახან ყველა მშობელს ცხადია უნდა, რომ ის რძე, რომელსაც მისცემს, იყოს საუკეთესო. აი რაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი? ცხადია ბრენდის სახელს არ გეკითხებით, მაგრამ როდესაც ჩვენ ვარჩევთ რძეს პატარასთვის, რა არის მთავარი რომ ვიცოდეთ? ესე იგი, რა თქმა უნდა, დედის რძე არის ცოცხალი ბიოლოგიური ნივთიერება, რომელიც ბავშვის მოთხოვნილების შესაბამისად იცვლება და მისი ანალოგი დღემდე არ არსებობს. მაგრამ დედის რძეში შედის ნივთიერებები, შეუცვლელი ამინომჟავები, ცილები, რომელზე დაახლოებასაც ცდილობს ყველა კომპანია, რა თქმა უნდა. არსებობს, ესე იგი, ხელოვნური კვება, როდესაც მთლიანად ბავშვი არის ხელოვნურ ფორმულაზე. ბუნებრივი კვების დროს, რა თქმა უნდა, ძუძუს იღებს ბავშვი ჩვილი და არსებობს კიდე შერეული კვება, როდესაც არის შერეული კვების დროს იღებს დედის რძესაც და ხელოვნურ ნარევსაც. და ხელოვნური ნარევის მოცულობა აღემატება მთელი მიღებული მოცულობის 1/5-ზე მეტია. დიახ.
ეს არის შერეული კვება. Თავიდან, როდესაც აუცილებელია დამატებითი საკვების მიცემა, რა თქმა უნდა, აუცილებლად ყველა ახალშობილმა, ყველა დედა შეუძლია გამოკვებოს თავისი შვილი დედის რძით, მით უმეტეს დაბადებისას ყველა დედას აქვს ხსენი, რომლის ოქროს წვეთები აუცილებელია ყველა ახალშობილისთვის და როდესაც მას ჭირდება დამატებითი კვება, სასურველია ეს დამატებითი კვება იყოს ჰიპოალერგიული ფორმულა, სადაც ცილა არის ნაწილობრივი ჰიდროლიზატის სახით. რა თქმა უნდა, ცხადია თავიდან, ჩვენ არ ვიცით ამ ახალშობილს ექნება თუ არა კვებითი ალერგია თუ როგორ იქნება, მაგრამ აი ამ ნაწილობრივ ჰიდროლიზატში, აი ამ ფორმულაში ცილის სწორედ ის ფრაქცია არის დაშლილი, რომელსაც შესაძლებელია ქონდეს ჩვილს ალერგია და შესაბამისად ეს უფრო სწორია, რომ მიეცეს თავიდან ნაწილობრივი ჰიდროლიზატი, ვიდრე მიეცეს ჩვეულებრივი ფორმულა. ეს ხელოვნური ნარევები არის ფიზიოლოგიური ნარევები, ეს არის ჯანმრთელი ბავშვის ფორმულა და არის სამკურნალო ნარევები. სამკურნალო ნარევები ისეთი ბავშვებისთვის, რომელსაც აქვს კვებითი ალერგია, რძის ცილის აუტანობა აქვს, ღებინება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Და ეს ნარევები რა თქმა უნდა აუცილებლად უნდა იყოს შერჩეული ექიმის მიერ. Და დაუშვებელია, აი დაუშვებელია სამთვემდე ასაკის ბავშვებში საკვების ხშირი ცვლა. აუცილებლად უნდა შეიცვალოს საკვები, თუ ეს აუცილებელია, დანიშნულებით და ძალიან დიდი სიფრთხილით, იმიტომ რომ შესაძლებელია სხვადასხვა საკვებმა გამოიწვიოს შემდეგ სხვადასხვა ხშირმა ცვლამ გამოიწვიოს კვებითი ინტოლერანტობა. კეთილი, აი ძის აუტანობა. ძის აუტანობა. ახლა რა შეეხება, ალბათ ყველა საინტერესო ეს პალმის ზეთის თაობაზე, რატომ არიღებს ეს წამყვანი ბრენდები, რატომ არიღებს თავისი ფორმულიდან პალმის ზეთს. ალბათ საინტერესო კითხვა არის, ხო. ეს არის მხოლოდ ერთი მიზეზით განპირობებული. პალმის ზეთი შეიცავს, პალმის ზეთში არის დიდი რაოდენობით პალმიტინის მჟავა, რომელიც არის ასევე დედის რძეში და ეს პალმიტინის მჟავა აუცილებელი არის ჩვილის ნერვული სისტემის განვითარებისთვის და წამყვანი ბრენდები, ზოგიერთი წამყვანი ბრენდი არიღებს პალმიტინის მჟავას, პირიქით ცდილობს, რომ პალმიტინის მჟავა, რომელიც არის პალმის ზეთში, დაუახლოვოს დედის რძეში არსებულ ბეტა პალმიტატს და დამუშავებული სახით პალმიტინის მჟავა 95% არის და არის ბეტა პალმიტატის სახით, რომელიც აუცილებელი არის ტვინის განვითარებისთვის, ასევე კალციუმთან უხსნად საპნებს არ წარმოქმნის ეს ბეტა პალმიტატი და შესაბამისად არც ყაბზობა ვითარდება და არც კალციუმის კარგვაც არ აქვს. ანუ პალმის ზეთის ის რაოდენობა რაც შესულია იმ კვებაში? პალმის ზეთის რაოდენობა არ არის შესული, არის პალმიტინის მჟავა. გასაგებია. ყველა ევროპული ბრენდის ფორმულაში? თითქმის ყველაში არის და არის ბრენდები, რომელმაც ამოიღო საერთოდ პალმიტინის მჟავა და სოიოს რძის ცხიმს იყენებენ, ასევე იყენებენ ქოქოსის რძის ცხიმს და ეს კიდე სხვა სადაო საკითხები არის. კეთილი. მოდით ახლა თითქმის ბოლოსკენ წავალ იმისთვის, რომ არ გაგვასწროს საათმა და არ ავწეთ ჩვენთვის განკუთვნილ დროს. ორ კითხვას გავაერთიანებ ერთში თქვენის ნებართვის. ეს არის ღებინება ჩვილებში. ძალიან ბევრი მშობელი ღელავს ამაზე და ცხადია, რომ ეს ისეთი თემაა, თუ არ იცი ზუსტი პასუხი, უნდა ინერვიულო, იმიტომ რომ ღებინება ყოველთვის იწვევს ხოლმე რაღაცნაირ შიშს მშობლებში და ეს არის გადაცდენები, ხშირი გადაცდენები საკვების. რით არის ეს განპირობებული? როდის არის ეს ნორმა და ვთქვათ, როდის ვიფიქროთ, რომ აი ხშირია გადაცდენა და თითქოს ასე არ უნდა იყოს? სად არის ზღვარი, აი ნორმასა და ვთქვათ შესაძლო პათოლოგიაში? დიახ. გადაცდენა ბავშვებში
არქხდება, თითქმის არქხდება ბავშვებში, რომლებიც იმყოფებიან სამშობლოში, ძალიან პატარა ბავშვებში არქხდება, ვინაიდან ამ დროს ლაქტაცია არის, არ არის ისეთი ლაქტაცია, რომ რძე მოდიოდეს ძუძუდან ნაკადურად, ეს ხდება გადაცდენა ძირითადად ხდება ჩვილებში სამშობიაროდან გაწერის შემდეგ, როდესაც ლაქტაცია იმატებს და ბავშვი იწყებს აქტიურად წოვას, ამ დროს რძე მოდის ნაკადით, ბავშვი ვერ ასწრებს ამ რძის გადაყლაპვას და ხდება გადაცდენა. როდესაც ბავშვი იბადება, მას უნდა ჩამოუყალიბდეს წოვის რეფლექსი, რომელიც უნდა იყოს კოორდინირებული ყლაპვასთან და ასევე სუნთქვასთან. ყლაპვა არის რთული მოტორული აქტი, რომელშიც მონაწილეობს მიმიკური კუნთები, ენა, ხახის კუნთები, საყლაპავის კუნთები და როდესაც ეს ყლაპვა და წოვა არ არის კოორდინირებული, როდესაც ნერვული სისტემა არის უმწიფარი, აი ამ შემთხვევაში შესაძლებელია კონდეს გადაცდენასთან ადგილი. ეხლა რა არის პრევენციული ღონისძიება გადაცდენის დროს? აუცილებლად არავითარ შემთხვევაში არ უნდა უკვებოთ ბავშვი ჰორიზონტალურ მდგომარეობაში, წინასწარ დედამ, რომელსაც აქვს დიდი რაოდენობით მოდის, აი პირველი წოვის შემდეგ მოდის დიდი რაოდენობით, ნაკადურად მოდის რძე, ეს აუცილებლად საწველი აპარატები არსებობს და მაგითი უნდა გამოიწველოს. აუცილებლად დედამ რო მოდიოდეს შედარებით ნაკლები ნაკადი და ბავშვმა მოასწროს გადაყლაპვა რძის და შემდეგ თუ მაინც გადაცდა, არ მოდის ისეთი რაოდენობით რძე და მაინც გადაცდა და მაინც ვერ ყლაპავს ეს ბავში, იმ შემთხვევაში თუ ბავში გაწითლდა, გალურჯდა, ტუჩები გაულურჯდა ბავშვს, ესე იგი რძე არის, ვერ იტირა ბავშმა, ესე იგი რძე ჩავიდა სასუნთქგზებში და ბავში კი არ უნდა დავაწვინოთ და კი არ უნდა ფეხზე წამოვაყენოთ, არამედ პირიქით 30 გრადუსი დუსიანი კუთხით, ანუ თავი ქვემოთ და ზურგზე რამდენიმეჯერ უნდა დავარტყათ ბეჭებს შორის ბავშვს, რომ ეს ასუნთქი გზებიდან გადმოვიდეს გადაცდენილი რძე, რომ აუცილებლად გადმოვა ასეთ დროს. აუცილებლად გადმოვა ასეთ დროს და პირიდან გადმოვა ეს რძე. შემდეგ კიდევ რა არის, თუ გადაცდენის შემთხვევები მაინც იმატებს და ხშირი არის გადაცდენა, იმ შემთხვევაში ნევროლოგს უნდა მიმართოს. იმიტომ რომ შესაძლოა იყოს ეს ნევროლოგიური პრობლემა? შესაძლებელია იყოს მხოლოდ და მხოლოდ უმწიფრობით გამოწვეული და მე ბევრჯერ მინახავს, რომ გადაცდა ბავშვი, ჩემ თვალწინ გადაცდა ბავშვი და დედა უსვამს წარბებს შორის უსვამს ხელს, წარბებს შორის უსვამს ხელს, რაც არის არასწორი, არაფერი მიზანი ამას არ აქვს, ამ პროცედურას არ აქვს პირიქით თავი ქვემოთ უნდა ქონდეს, რომ თუ გადასდა, რომ ის რძე გადმოვიდეს, თუ რა თქმა უნდა ბავშვი ვერ სუნთქავს და არ ტირის. ხო, კიდე გადაცდენასთან ერთად ხედინება, დიახ, და ამით უნდა დავასრულოთ, დიახ, ხედინება ხშირად დედები ძალიან ყველაზე ხშირი ეს არის ბავშვებში ჩივილის მიზეზი სწორედ არის ღებინება, მაგრამ ეს არ არის ღებინება. მას არ დევს თან გულისრევა. ეს არის წამოქაფება, ეს არის ყუჭიდან საყლაპავში საკვების პასიური ამოსვლა. და ეს საკვები ამოდის, ეს რძე ამოდის, პირში ამოდის, შესაძლებელია ცხვირხახაშიც ამოვიდეს, ცხვირიდანაც გადმოვიდეს, ეს არის მხოლოდ წამოქაფება და ეს არ არის ღებინება. ღებინება საშიში არის მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც ესე იგი მიღებული საკვების რაოდენობაზე მეტი არის ამოღებული საკვების რაოდენობა. არის ასეთი შემთხვევები? არის ასეთი შემთხვევები, რა თქმა უნდა. როდესაც არის შადრევანისებური ღებინება, ეს შეიძლება სხვა პათოლოგიის ერთ-ერთი სიმპტომი იყოს ღებინება და ღებინებას, როდესაც კუჭიდან საყლაპავში არ ამოდის ეს საკვები, ამას ქვია გასტროეზოფაგალური რეფლუქსი და რითი არის ეს გამოწვეული? საყლაპავი ჩვილებში არის მოგ
მოკლე შედარებით საყლაპავი კუჩი შესავალში არის სფინქტერი, რომელიც ვერ ასრულებს თავის ფუნქციას, არ იხურება და შესაბამისად თავისი პასიურად ამოდის კუჭიდან საყლაპავში რძე და ეს არის წამოქაფება ბავშვებში. ეხა პრევენცია რა უნდა იყოს? ბავშვი, რომელსაც აქვს ეს გასტროეზოფაგალური რეფლუქსი, ხშირად გესმის რა თქმა უნდა, რეფლუქსი აქვს. ასეთი ბავშვი აუცილებლად ჭამის მერე ვერტიკალურად უნდა დავიჭიროთ 40-45 წუთის განმავლობაშიც, გაცილებით დიდ ხანს უნდა დავიჭიროთ, რომ ეს გადახლაპული დიდი დროა რა თქმა უნდა ვატაროთ ეს ბავშვი ვერტიკალურ მდგომარეობაში, სანამ აი გადაყლაპულ ჰაერს არ ამოიღებს, სანამ არ ამოავოყინებს ბავშვი, იქამდე უნდა გვეჭიროს, უნდა იწვეს ბავშვი დახრილზე 30 გრადუსიან, მაგრამ თავი კი არ უნდა კონდეს წამოწეული, არამედ ბეჭებიანად უნდა კონდეს წამოწეული, რომ ნაკლებად ამოვიდეს ეს პასიური ამოსვლა, ნაკლებად მოხდეს და გარდა მაგისა, მიუხედავად კვების ტიპისა, ბავშვი ხელოვნურ კვებაზია, შერეულ კვებაზია თუ ძუძუთი კვებაზია, კვების წინ 10-15 წუთით ადრე უნდა მივცეთ სპეციალური ფორმულა ბავშვს, ეს არის ანტირეფლუქსი 30-60 მილილიტრის რაოდენობით და შემდეგ უნდა გავაგრძელოთ ჩვეულებრივად კვება, ისე რომ კვება ძირითადი ნარევით ან და რა თქმა უნდა ძუძუთი, ეს არის რეფლუქსის პრევენცია და ფაქტიურად მკურნალობაც. ძალიან დიდი მადლობა მიდაგითრათ ქალტონ ანა ამ საინტერესო საუბრისთვის და ინფორმაციის გაზიარებისთვის. წარმატება მიდაგისურვოთ და შევახსენო უბრალოდ მსმენელს, რომ ვინც ახლა პირდაპირ ეთერში ვერ მოასწრო და ვერ მოусმინა თქვენ ინტერვიუს, თქვენ უკვე შეგძლიათ რომ ხვალ ჩვენი ვებგვერდების სოციალური ქსელების საშუალებით ნახოთ ქალტონ ანას რჩევები და რეკომენდაციები იმაზე, როგორ უნდა მოვუაროთ ბავშვებს და რა ასპექტები უნდა გავითვალისწინოთ, რა შეცდომები არ უნდა დავუშვათ, რა სწორია და რა არა. დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახდათ ექიმი, პედიატრი, ნეონატოლოგი ქალბატონი ნანა ზერაგია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. შეხვედრამდე დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. მე გებშთობით მომავალ ოთხშაბათამდე ნახვამდის.